15 წლის შემდეგ დამოუკიდებელი ქვეყნების თანამეგობრობას საქართველო ოფიციალურად დატოვებს. Აგვისტოს ომამდე დსთ-დან საქართველოს გამოსვლის შესაძლებლობას სააკაშვილის ხელისუფლება აქტიურად არ განიხილავდა. Თუმცა ამ ორგანიზაციის არაეფექტურობაზე მაშინაც და დღესაც ბევრი საუბრობს. Politolog Soso Tsintsadzes miachnia rom tanamegobrobashi sakartvelo tavisinebit ar shesula da es rusetis mkhridan shantazhis shedegi iqo. Sakartvelo ar shesula DSTS qol shemtkhovashi tavisinebit. Es rusetma sheatria elementarot es iqo kargat dagegmili ai eseti shantazhi rom sakartvelos sva gza ar khonda. Ra roli sheasrula DSTM ძნელი სათქმელიას. Დღეს უკვე ჩვენ შეგვიძლია აი გადასახედი და ვთქვათ რომ ჩვენ რომ არ ყოფილიყავი DSTS წევრი, DSTS წევრი არ ყოფილიყავი, მაშინ სამშვიდობოები არ იდგებოდნენ იქ. Ეხლა ომის განახლების საფრთხე იყო თუ არა, ეს არავის არ დაუმტკიცებია რომ რეალურად იყო საფრთხე ომის. Ამიტომ მაშინ საქართველოს იმდროინდელმა ხელმძღვანელობამ შეცდომა დაუშვა. DSTS-ში შესვლის გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლებამ 1994 წლის 1 მარტს მიიღო. Შევარდნაძის ვერდიქტი მაშინდელმა ოპოზიციამ ომწაგებული ქვეყნის კაპიტულაცია დაღიქვა. Ექსპრეზიდენტი დღეს აღიარებს, რომ გადაწყვეტილებას დეპუტატების უმეტესობა არ ეთანხმებოდა, თუმცა ეს საქართველოს ფიზიკური გადარჩენის ერთადერთი გზა იყო. ერთ-ერთი მთავარი მოტივი ჩემთვის მაშინ იყო ეკონომიკა. Economica, mero chamoviti, otkhovda tormetshi. Da otkhovda tsametshi, ZTSD-shi, otkhovda da didi ganskhova qvar. Qvar ari. Ekonomika iqo dangrebuli, sakartvelo iqo gachanagebuli. Aset pirovebshi ekonomikuri interesi tamodis qovltvis tsinaplanze modis. Da chveni umedovnebit, rom DSTS-an dakavshireba, uprometat Rusetan dakavshireba, chven ხელშეუწყობდა ამ დემოკრატიდან გამოსვლაში. თუმცა უნდა გითხრათ, რომ პარლამენტის საკუთი ნაწილი არ ეზიარებდა ამას. წინამდებია. DSTS-ში შესვლის რეზოლუციას დიდი ღალატის დოკუმენტს უწოდებს ნოდარ ნათაძე. სახალხო ფრონტის თავმჯდომარე იხსენებს, რომ 15 წლის წინ გადაწყვეტილება კანონდარღვევით იქნა მიღებული, რადგან დოკუმენტისათვის მაშინ დეპუტატების საჭირო რაოდენობას ხმა არ მიუცია. DSTS-ში საქართველოს ჩათრევა იყო უარყოფითი ფაქტორი. Არც აფხაზეთის პრობლემას, არც ცხინვალის პრობლემას, არც ეკონომიკის პრობლემას, არც ეს არ ადგებდა და არც აგო. DSTS-ში საქართველოს მიღება მოხდა კანონდარღვევით. ჯერ ერთი კენჭისყრაში მიიღო უციოდე ნაძილალამ 1924-დან, რომელსაც აღარ ჰქონდა პარლამენტში ყოფნის უფლება. Ანუ მათ ჰქონდათ თანამდებობები, აღმასრულებელი თანამდებობები ჰქონდათ, რაც პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით იწვევს პარლამენტიდან გასვლას. ან შეიძლება იყოს მინისტრი და პარლამენტის წევრი ასევე დროს. ეს იყო დაახლოებით 20 კაცი. მეორე და მთავარი. DSTS წესდებასთან საქართველოს შეერთება, ანუ საქართველოს შესვლა DSTS-ში გულისხმობდა კორექტივების შეტანას საქართველოს ორგანულ კანონში სახელმწიფო ხელისუფლების შესახებ. მაშინ კონსტიტუცია არ იყო. ნათაძის ბრალდებას მაშინდელი ვიცესპიკერიც იზიარებს. ვახტანგ ჩეულიშვილი 15 წლის წინანდელ მოვლენებს იხსენებს. იყო ეპოვა რამოდენიმე წარობის წევრი, ახლა ზუსტად მე არ მახსოვს სახელები, რომელიც უკვე დანიშნულები იყვნენ დეპუტატები თავრობაში, მაგრამ ჯერ არ ჰქონდათ მოხსნილი უფლებამოსილება დეპუტატის. არც არავინ მოხსნილა მათ უფლებამოსილებას, სამკეჭფრაში მოთაზრობას არ მიიღებდნენ. ეს რისკია ზურა ტერიტორიაში ამოუყარეს მოსკოვიდან და ეს საცითოდ აგროვებდით დეპუტატებს. ძალიან სრული მდგომარეობა იყო. გიაჭანტურია მიატოვა ყველა თანამდებობა, იზა სამშვილი ვიცე-პრემიერი იყო, იქი და გამოიყვანა. დასკი პოსტები გააჩნდა ყველა მიატოვა ედეპებს. სერიოზული წინააღმდეგობა გასცია ოპოზიციურმა ძალებმა. ამიტომაც თითოეული დეპუტატის მიერ ხმის მისება იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაშინ სწორედ იყო მასში გაკეთებული არჩევანი. პრეზიდენტ შევარდნაძეს ოპოზიცია 10 წლის განმავლობაში DSTS-ში შესვლას უმტკუნებდა. პრეზიდენტ სააკაშვილს კი 5 წელი გამოსვლას ურჩევდნენ. 2008 წლის 12 აგვისტომდე ხელისუფლება ამბობდა, რომ გამოსვლას დარჩენა სჯობდა. ოფიციალურ თბილისს აზრი ცხინვალის ომმა შეაცვლევინა. საქართველო ყოველს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა კავშირს DSTS-ში. საბჭოთა კავშირი აქ აღარასდროს აღარ დაბრუნდება. მოუწოდებ უკრაინას და სხვა ქვეყნებს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა კავშირის წევრებს დატოვონ ის გაერთიანება, რომელსაც მართავს რუსეთი და რომელიც ყველას დაუკითხავს მართავს ამ გაერთიანებას. დამოუკიდებელი ქვეყნების თანამეგობრობიდან გამოსვლის 12 თვიანი პროცედურა ქართულმა მხარემ სრულყოფილად გაიარა. ახლა ახალი ეპოქა იწყება.
ესეთი არის ბოლო საერთაშორისო რეგიონალური ორგანიზაცია და ხმამაღლა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პროექტი ამერიკულ-რუსულ. ორგანიზაცია, რომელსაც აქვს გაეროში მეთვალყურის სტატუსი. რაც შეეხება საქართველოს დამოკიდებულებას დსთ-სადმე და თვითონ დსთ-ს შესახებ ინფორმაციას ჩვენს ქვეყანაში, ხო? უნდა ითქვას, რომ არათუ მწირია, არა ობიექტური ინფორმაცია გვაქვს ჩვენ. აგვისტოს მოვლენების ფონზე გავაკეთეთ ხმაურიანი განცხადება, მიუჯახუნეთ კარები და დავსაჯეთ რუსეთი, დავისაჯეთ საკუთარი თავი და მეტიც. ჩვენს მეგობარ სახელმწიფოებს დსთ-ში. აზერბაიჯანი არ არის ჩვენი მეგობარი სახელმწიფო, სასომხეთი, უკრაინა, ყაზახეთი და ბევრი მათგანი, მოლდოვა და რომელი ერთი ჩამოთვალა. შევზღუდეთ ეს სახელმწიფოები, მხარი დაგვიჭირონ ჩვენ. იცით? აი გამოვედით აი ამ სივრციდან. დსთ რომ არ ყოფილიყო როგორც ორგანო, და არ ყოფილიყო აი ეს ფორმატი, ჩვენ უნდა მოგვეფიქრებინა და გვაქვს და არ ვიყინებთ. მე არ ვიცი ეს რას ემსახურება. დავანებოთ თავი ამ ემოციებს, დავანებოთ ამ მოჩვენებითობას თავი და ვიყვეთ პრაგმატულები. ჩვენს უკან დგას სახელმწიფო ქვეყანა, რომელიც რეალურად დღეს იშლება. დაწყებულია ქვეყნის რღვევის და დაშლის პროცესი. შორის სავაჭრო ეკონომიკური და სხვა ეკონომიკური ხელშეკრულებები ყველა ესე იგი რესპუბლიკასთან, რომელიც ესენგესთან შედის. და თუ არ არის რომელიმესთან რაიმე, ეს ერთი წელი საკმარისი ვადაა იმისათვის, რომ ამ დანარჩენ რესპუბლიკეთანაც ხელშეკრულებები დაიდოს ამ თვალსაზრისით. რა ვიტარი იზოლირებული არ ვიყავით. ჩვენ გაეროს წევრი ვიყავით, ჩვენ ესე იგი ყველა დიდი საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი ვიყავით. ჩვენ თანამშრომლობდით 92 წლის ბოლოდან 93 წლის დასაწყისთან მსოფლიო ბანკთან და სავალუტო ფონდთან. და ჩვენ სერიოზული დახმარებები მოგვდიოდა. იზოლაციაში ახლა მდივართ ჩვენ. ჩვენ გვემუქრება უკაცრესი და უმაღლესი იზოლაცია, რაც დაუშვებელია. მოხერხდება თუ არა საქართველოსათვის ძველი პრივილეგიების შენარჩუნება, ამას რუსეთი და დსთ-ში დარჩენილი სხვა ქვეყნები გადაწყვეტენ.